საღამოში დობისა ეს იმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდანიკა შულთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავინ სხვა. რადიკალების გუნდში გადაბარგებული პრეზიდენტი და ოპოზიცია დესტაბილიზაციის მორიგი საბაბის ძიებაში არეულობის ალიანსი ახალი შანსის მოლოდინშია. Sanam prezident, opozicioneri mokavshirebi meti radikalizmisken akhezeben drua gavakhsenot Margvelashvilis politikuri bedi, romelits vadis samotsurvis shemdeg Saakashvilis de facto prespikerad iktsa da isits moklevadiani kontraktit. Კითხების უპასუხოდ დატოვება სალომე ზურაბიშვილის ახალი სტრატეგია ქვეყნის მიერ კანდიდატის სტატუსის დამსახურებასთან ან აგვისტოს ომის დაწყებასთან დაკავშირებული თემების იგნორირებასთან ერთად პრეზიდენტი არც იმას აკონკრეტებს, გაგრძელებს თუ არა კონსტიტუციის დარღვევის პრაქტიკას. მთავრობის ნებართვა რომ აღარ ექნება არც ერთ ვიზიტზე, ეს უკვე იცის, ვოიაჟების გრაფიკი კი მაინც გაწერილი აქვს. მართველი გუნდი მის ნდობა დაკარგულ პრეზიდენტს ამბანურ ჭეშმარიტებას ახსენებს, კონსტიტუციის დარღვევა დასჯადია. სასამართლოს გადაწყვეტილების წინააღმდეგ მოქმედება კი დასჯადია სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობით. ზურაბიშვილთან საუბარს აზრი აღარ აქვს, ქართული ოსნების ლიდერები მის მრჩევლებს მიმართავენ, თუ კი შემორჩა კეთილის მსურველი არ გახსნან კონსტიტუციის მიმართ დაუმორჩილებლობის პანდორას ყუთი. გაფრთხილება საერთაშორისო პარტნიორებსაც ეხება, მეგობარი ქვეყნებისგან ხელისუფლება ელის, რომ კონსტიტუციის დარღვევის ხელშეწყობას ადგილი არ ექნება. ოპოზიციას კი პირიქით ერთი სული აქვს, როდის განხორციელდება ზურაბიშვილის მორიგი ანტისახელმწიფოებრივი სვლა, რადიკალები ყველგან და ყოველთვის სიტუაციის გამწვავების შანსს ეძებენ იმ ასპარეზს, სადაც რევოლუციურ ტრენინგებზე დაგროვილ ცოდნას სათანადოდ გამოავლენენ. ოცნებასთან გზების საბოლოოდ გაიყო, ახლა საკითხავია, ვისკენ წაიყვანს პრეზიდენტ ზურაბიშვილს პოლიტიკური ზურგის ქარი. თუ კი 2024 წლის არჩევნებში ჩართვა ისევ გადაწყვიტა, ყოფილი ოპონენტები სალომე ზურაბიშვილს ხელგაშლილი ელიან. არჩევანი კი მართლაც მრავალფეროვანია გახარიადან ლომჯარიამდე. ყველაზე ხშირად მედიაში პრეზიდენტის მოკავშირედ სწორედ გიორგი გახარია მოიაზრება, თუმცა პარტიაში თავშეკავებას ამჯობინებენ და არ ჩქარობენ არც ალიანსის და არც ფარული შეხვედრების დადასტურებას. ლანძღვიდან თანამოაზრეობამდე, რომ ერთი პოლიტიკური ნაბიჯია, ეს ალეკო ელისაშვილმა უკვე დაამტკიცა. ახლა ლოდინის დროა და ელისაშვილი სიამოვნებით იხილავდა სალომე ზურაბიშვილს ოპოზიციაში. ძველი მტრები და ახლანდელი მოკავშირეები ნაცმოძრაობიდან პარტიაში არა, მაგრამ ოპოზიციურ ველზე პრეზიდენტს გულთბილად მიესალმებიან. სანამ რადიკალური ფლანგი პრეზიდენტს იავარდით მოფენილ ოპოზიციურ გზას თავაზობს, ხალხის ძალაში ზურაბიშვილს ცნობილი ფრთიანი ფრაზაში ახსენეს: საბოლოოდ ისე არ გამოგივიდეს, ვერც იქ მიგიღონდა, არც აქ დაგედგომებოდესო. ხელისუფლებისთვის სალომე ზურაბიშვილი უკვე კოლექტიური ნაცმოძრაობის სიაშია, შეუერთდება თუ არა ეს მართველი გუნდისთვის ფორმალობა და მოცემულობას არ ცვლის. სანამ პარტიები შეთავაზებებს ამზადებენ და იმედებს ზურაბიშვილზე ამყარებენ, თამარ ჩერგოლეიშვილმა ფილმ „ნატრის ხის პასაჟით“ ბაბლს მოლოდინები გაუქარწყლა. ნაციონალებმა პრეზიდენტი გადაარჩინეს, მაგრამ ამ ფარული ალიანსის გამოაშკარავება სიფრთხილით ეკიდებიან. რადიკალებს ზურაბიშვილთან მიმართებაში როლები კეთილი და ბოროტი პოლიციელების პრინციპით აქვთ გადანაწილებული. თუ მადლიერი გვარამი ამის საპარლამენტო გამოსვლას შთამბეჭდავს უწოდებს, სხვები საყვედურობენ, რომ ერთი სიტყვაც არ დასცდენია სააკაშვილის შეწყალებაზე. ამ თამაშის მიღმა ნაცნობად მათ მოძრაობას შიდა რყევების ტანჯავს. ბედის უკუმართობით დაჩაგრულ ხაბეიშვილს თითქოს მელიას კონტრრევოლუცია არ ეყოფოდა და ახლა მოულოდნელად სოფო ჯაფარიძის აღზევება დაატყდა თავს. ცოცხალი ბელადის მავზოლეუმის ტრიუმფალური გახსნის შემდეგ ჯაფარიძე საველე სამუშაოებს შეუდგა დაგეგმა ივენთი მსვლელობა ჭორვილაში, მიზანი პროვოკაცია. რა რეაქცია ექნებოდათ ჭორვილაში მცხოვრებ ადამიანებს ნაცმოძრაობის აქტივის სტუმრობაზე, ეს რთულად პროგნოზირებადი არ უნდა ყოფილიყო. მთავარი საქმელი ერთ ფრაზაში: სააკაშვილის პარტიის პოლიტიკური აქცია ამ სოფელში მათი პირადი შეურაცხყოფაა. ჯაფარიძის ბოლოდროინდელი გააქტიურებით შეურაცხყოფილი მოძრაობაშიც ბევრია, თუმცა არასწორია იმის მტკიცება, რომ ამ ბელადის კარზე დაწინაურება მხოლოდ ახლა დაიწყო. ირკვევა, რომ ჯერ კიდევ ნორჩი სოფო ლეგენდარული პროექტის ღიმილიანი საქართველოს სათავეებთან იდგა. ნიუმედის ბინადართან დღევანდელი სულიერი ჰარმონია ძველ სტომატოლოგიურ ჰუმანიზმზეა დაფუძნებული და როგორც მაშინ პირდებოდა ხანდაზმულებს ჰოლივუდის ღიმილს, ახლა პირობას დებს, რომ ჭორვილა მისი ძალისხმევით აუცილებლად გახდება ევროპის ნაწილი. ვარსკვლავური ტანდემი რეჟიმის მემატიანე თამარ ჩერგოლეიშვილმა შეაფასა: სააკაშვილთან წინსვლის გზა არის ის, რასაც სოფო ჯაფარიძე აკეთებს, იქნება ეს მისი უხრწნელი ბოტასის ამბორი თუ ჭორვილაში მიშას ხატით შემოვლაო, დაწერა მან. Sanam radikaluri plangi kaosis shesaknelad zalis khmevas arzogavs, okupatsiastan ertad
ქვეყნის მთავარ გამოწვევად რჩება უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების მიერ ეროვნული ინტერესების საზიანოდ მიმართული მცდელობები და მათთან კავშირში მყოფი ჯგუფები. დღეს სუსის ხელმძღვანელმა დახურულ სხდომაზე ანგარიში წარადგინა, რომელსაც ოპოზიციიდან მხოლოდ 10 წევრი დაესწრო. გრიგოლ ლილუაშვილი საუბრობდა, რომ უცხო ქვეყნების სამსახურების დაინტერესების ძირითად სფეროებს წარმოადგენდა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური და ეკონომიკური საკითხები და საუბარია არამარტო ერთი, თუნდაც ძალიან რულად განწყობილი ქვეყნის სპეცსამსახურზე. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაც გავიგეთ, გავლენის მოპოვებით დაინტერესებული გარეძალები საკუთარი მიზნების რეალიზებისთვის იყენებდნენ მაგდამი ფინანსური და სხვა დაინტერესების გამო ლოიალურად განწყობილი საქართველოს მოქალაქეების შესაძლებლობებს, ასევე საქართველოში სხვადასხვა სტატუსით მყოფ უცხო ქვეყნის მოქალაქეებსაც. სუსის ხელმძღვანელმა პარლამენტში განაცხადა, რომ საქართველოს საერთაშორისო იმიჯის შელახვისა და საზოგადოების პოლარიზების მიზნით 2022 წელს ადგილი ჰქონდა უკიდურესად ნეგატიური პროვოკაციული ქმედებების დაგეგმასა და რეალიზების მცდელობებს, როგორც უშუალოდ საქართველოს ტერიტორიაზე, ასევე მის ფარგლებს გარეთ. Მსოფლიო უსაფრთხოების მთავარი გამოწვევა კი ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე ომია. ამერიკის პრეზიდენტის შემდეგ ისრაელში ბრიტანეთის პრემიერი ჩავიდა. თელ ავივში გამართული მოლაპარაკებების შემდეგ რიში სუნაკი საუდის არაბეთში გაემგზავრა პრინც მუჰამედ ბინ სალმანთან შესახვედრად. მაღალი დონის ვიზიტების პარალელურად არ წყდება ორმხრივი საჰაერო თავდასხმები. პალესტინური მედია კიდევ 40 გარდაცვლილის შესახებ წერს. მსხვერპლის საერთო რაოდენობა ღაზაში უკვე 3800-ს აღწევს. ისრაელი 1400 მოქალაქეს გლოობს. Varaudome rom qual humanitarul tvirtistvis Egiptis sazvarze mdebare Rafafis gamshvebi punkti gaixsneba tu dakhmareba Hamasis khelshi ar moxteba Gazis mshvidobiani mosakhleobistvis sakoebis tsqlis da medikamentebis mitsodeba gagrzeldeba Israelshi ki sakhmelto operatsiis daqebis shesakhab saubari ganaxta Bolotsnobebs kheli tsertilidan odnav mogvianebis chven Ilana Janashvili mogvatsvis aseve Israelidan chagvertoba Georgi Mikheladze romelis gvi ambobs tu rogoria omshi mtskhorebi adamianebis qol Sanam Israelis ambebs movikhilat, manade sakartvelos politikur ambebs daubrundet. Archil Talakvadze shemogvierta pirdapir etershi, mogesalmebit, madloba ro chveni stomari khat. Impeachment-i dasrulda, dasrulda imit rom Salome Zurabishvili klav prezidentia. Saintereso-a ra shedegi miigo otsnebam am protsesshi da elodebit tu ara rom Salome Zurabishvili sheitsulis ktsevas. Saumshlobis samovi chvens tanamokhalakhebs, kmadlobt rom miqvet etershi. Am procesma ძალიან მნიშვნელოვანი ზღვარი გაავლო ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში და სასამართლოს საკონსტიტუციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებით და პარლამენტში მიმდინარე ამ პროცესით პრინციპში შეგვიძლია ვთქვა, რომ უკან დარჩა ის დრო, რომელიც ჩვენი მშობლების თაობას და ჩვენს თაობას არაერთხელ ძალიან მძიმედ დაამახსოვრდა. Ძიმეთ გვახსოვს ჩვენ, თუ სანამდე მიიყვანა ქვეყანა არაერთხელ კონსტიტუციის იგნორირებამ, უგულებელყოფამ და ისეთმა მიდგომამ, როდესაც ზოგიერთი ლიდერი თუ მათი მხარდამჭერები თვლიდნენ, რომ პოლიტიკოსების არჩეული თუ დანიშნული პოლიტიკოსების ნება თუ მათ რა უნდოდათ და რა სურდათ გაეკეთებინათ, შეიძლება უფრო მაღალ მდგარიყო, ვიდრე კონსტიტუცია. ქვეყანა ამან მიიყვანა სამოქალაქო ომამდე, მიიყვანა პოლიტიკურ კრიზისებამდე, დავკარგეთ ბევრი დრო, დავკარგეთ ძალიან ბევრი ძვირფასი ადამიანი სამწუხაროდ. ეს აღარ უნდა განმეორებულიყო და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ საპარლამენტო უმრავლესობის ძალიან მნიშვნელოვანი მისია და პასუხისმგებლობა იყო სწორედ ის, რომ კონსტიტუციის იგნორირება, ის, რომ ვიღაცა შეიძლება ჩათვალოს, რომ კონსტიტუციაზე მაღლა შეიძლება დადგეს რომელიმე ინსტიტუტის ხელმძღვანელის და პოლიტიკური ლიდერის სურვილი, ან მისი ხედვა, მისი მოსაზრებები, ეს რა თქმა უნდა ქვეყანას დააბრუნებდა ძალიან მძიმე პროცესებში. დღეს თუ არა ხვალ ეს აუცილებლად მოხდებოდა. ამიტომ საკონსტიტუციო სასამართლომ პრაქტიკულად უზრუნველყო, რომ ქვეყანა განაგზობს ცხოვრებას და განაგზობს ფუნქციონირებას კონსტიტუციური წესრიგის პირობებში, როდესაც კონსტიტუცია და წესები არის მთავარი და როდესაც ყველამ, პრეზიდენტმაც, მთავრობამაც, პარლამენტმაც თავისი საქმე უნდა გააკეთოს, მათ შორის ის საქმეს, რომელიც შეიძლება ძალიან სჯერა და ძალიან უნდა რომ გააკეთოს, ეს ყველაფერი უნდა გააკეთოს კონსტიტუციის
დაცვით და არანაირი გამართლება არ შეიძლება ქონდეს კონსტიტუციის დარღვევას. ზურაბიშვილი თავის ეს პოლიტიკური დაცვის სტრატეგიას აგებს რუსეთის და ევროპის დაპირისპირებაზე. ის ამბობს, რომ ეს არის ჩრდილოეთში მიღებული გადაწყვეტილება, რომ ეს არის ანტიევროპული იმპიჩმენტი. აი არის თუ არა ეს პრობლემა თქვენთვის? ანუ ამაზე ძალიან მარტივი პასუხი არსებობს. Pirikit, Europa არის კონსტიტუციის პატივისცემა. Europa არის წესების პატივისცემა. Europa არის ზუსტად ის, რაც მოხდა ამ იმპიჩმენტთან დაკავშირებით საქართველოს პოლიტიკაში. Და რა მოხდა? Მოხდა ის, რომ გამოჩნდა, რომ ქვეყანაში ხელისუფლება, სახელისუფლებო ძალაუფლება არის გამიჯნული და რომ ინსტიტუტები შეიძლება ერთმანეთთან დავაში შევიდნენ კონკრეტულ საკითხებზე და რომ ქვეყანაში არსებობს სასამართლო, სადაც ამ დავის გარკვევა შეიძლება. Მე როცა ვამბობ დავას, ეს ალბათ ყველაზე კორექტული ტერმინია, თუმცა აქ სადაოც არისო ბევრი რამ, ვინაიდან ხელისგულზე იდო კონსტიტუციის პრინციპის დარღვევა და მე კიდევ ერთხელ ფიქრობენ თქვენი ოპონენტები არც სალომე ზურაბიშვილი, აი მაგას კითხვას გავაგრძელებ, რომ პირდაპირ ემთხვევა ოკუპანტების რიტორიკას ჩემთან მიმართებაში გახმოვანებული გზავნილებიო. პრეზიდენტმა პარლამენტის ტრიბუნიდან ისაუბრა, თქვენც ალბათ უსმენდით, ამას ეთანხმება ოპოზიციაც. ამაზე რა არის თქვენი პასუხი? ანუ ოკუპანტების უფრო მოწიწევებით ეპყრობით ოკუპანტი ქვეყნის ლიდერებს ვიდრე მე. არ ვიცი, მე ცოტა სხვა ამბები მახსოვს, ვინ უფრო მოწიწებით ეპყრობა ოკუპანტების ლიდერებს, ეს ჩვენ საზოგადოებას კარგად ახსოვს, მაგრამ თვითონ ეს ბრალდება თავისთავად არის ჰიბრიდული ომის და დეზინფორმაციის ნაწილი. და რატომ გეტყვით? Anu, ჯერ ვიზჯერა იმის, რომ ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი საქართველოს ხელისუფლებას აძლევს დავალებას, რომ დაიცავი კონსტიტუცია საკონსტიტუციო სასამართლოში ცივილიზებულად, როგორც ეს ხდება დასავლურ დემოკრატიებში, ვიმეორებ. ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, იტალია, ჩეხეთი, ლიეტუვა და კიდევ არაერთი ქვეყანა, სადაც იმპიჩმენტი იყო ინიცირებული და სადაც სასამართლომ და პარლამენტმა ეს საკითხი განიხილეს. Და ზუსტად ეს ყველაფერი მოხდა დასავლური სტანდარტების დაცვით. Და ეხლა თუ ვინმე ჯერა მაგ მოდვის, რომ რუსეთმა დაავალა საქართველოს ხელისუფლებას, რომ დასავლური სტანდარტებით გააკეთე ინიცირება იმპიჩმენტის, ჯერა? Არა, არ ჯერა, დამიჯერეთ, ეგ არავის არ ჯერა, მაგრამ მეორეა რა ისინი რას ამბობენ და რატომ ამბობენ, მაგასაც აგიხსნით ორი სიტყვით. ახლა მოდით ცოტა წარსულსო დაუბრუნდეთ. რუსული გადაწყვეტილება და რუსული ქცევა იყო ის, რაც სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით მოხდა წინა ხელისუფლების დროს, როდესაც ის გახდა საგარეო საქმეთა მინისტრი და როდესაც პირდაპირ ვიზიტის დროს თვითფრინავში გაათავისუფლა პრეზიდენტმა, მაშინდელმა პრეზიდენტმა სააკაშვილმა თანამდებობიდან. ხომ გახსოვთ ეს ამბავი? აი ეს არის რუსული ქცევა და რუსული მართვა. დაუკვირდეს ჩვენთან ეს ყველაფერი მოხდა დემოკრატიული კულტურის შესაბამისად. ძალიან კულტურულად, დემოკრატიულად და წესების დაცვით მოხდა. ანუ იმპიჩმენტის ინიცირება მოხდა კონსტიტუციის თანახმად, განიხილა საკონსტიტუციო სასამართლომ, იქაც რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვეთანხმებით და კრიტიკული მოსაზრება გვაქვს იმ განსხოვებულ დასკვნაზე, რაც დადო სამამო სამართლემ, მაგრამ ფაქტია, რომ სასამართლომ ამაზე იმჟელა, სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და ჩვენ თავიდან ვთქვით, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელსაც სასამართლო მიიღებდა, ჩვენთვის, ჩვენ პატივისცემდი და ჩვენთვის გახდებოდა ეს, რა თქმა უნდა, სახელმძღვანელო. ოპოზიციის მხრიდან აქცენტი ხდება თავად იმპიჩმენტის საფუძველზე. სად მოხდა რა ესეთი რამე? ანუ მითხარით, რომელ ოკუპანტ ქვეყანაში მოხდა ეს? რუსეთში როდის მოხდა? არ ვიცი, მაგრამ რა არის პრეტენზია ზურაბიშვილთან, ხო? ის ცდილობს, რომ ქვეყნისთვის მოიპოვოს კანდიდატის სტატუსი და ესეთი ფრაზებიც მოისმენთ, რომ რატომ ერთად არ დადიხართ, რატომ სხვებს თქვენ არ ხვდებით და უშოთ სად არის ეს ვიზიტები და ასე შემდეგ. აი პრეტენზია როგორ შეიძლება წაუყენო პრეზიდენტს ამის გამო? თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ დოკუმენტები, რამდენი ვიზიტი დაუდასტურა მთავრობამ პრეზიდენტს წინა პერიოდებში? ხო გახსოვთ ეს ვიზიტები? ერთად დავდიოდით, შეიძლება ასე ითქვას, ანუ უფრო სწორად, პრემიერ-მინისტრი დადიოდა მაღალი დონის ვიზიტებში, სადაც მას ევალებოდა პარლამენტის თავმჯდომარე, თავის კოლეგებს ხვდებოდა, პრეზიდენტის დადიოდა ამ ვიზიტებში. ეს ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა მაშინ, როდესაც თვითონ პრეზიდენტმა დააყენა საქართველოს ევროინტეგრაცია კითხვის ნიშნის ქვეშ. ანუ კონკრეტულად მან დასვა საკითხი ასე, რომ საქართველო ახლა არ იმსახურებსო, სამართლიანად არ მიიღო კანდიდატის სტატუსიო
mere tkva ro sakartvelos khelisupleba formalurat asrulebs rekomendatsiebso tumtsao mainitsov tulio ro kveqana mesva miigoso tu chven ar vitsit im shekhvedrebze ra saubari iqo sheleba upro mzime kritikats iqo sakartvelosdan mimartebit sheizleba igive saubari iqo magram ეს საუბარიც რო ყოფილიყო რა ჩვენ მისგან მოვისმენთ საჯაროდ ეს უკვე ნიშნავს რომ იმ ადამიანების ხელში იმ პოლიტიკური ჯგუფის ხელში ევროპაში რომ არ უნდა რომ საქართველოს მისცეს კანდიდატის სტატუსი და არ უნდა რამდენიმე მიზეზის გამო ზოგიერთები არიან ნაციონალური მოძრაობის და კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის პირდაპირ მეგობრები ზოგიერთებს არ უნდა ევროკავშირის გაფართოება ზოგიერთებს კიდე აქვს კონკრეტული სუბიექტური ინტერესები ამ ხალხს მისცა ხელში საქართველოს არჩეულმა პრეზიდენტმა ისეთი კონტრარგუმენტი რომელსაც შეეძლო მთლიანად დაებლოკა საქართველოს ევროინტეგრაცია. ეს მიერ მოყვანი მაგალითად გარანტად ის ყოველთვის ამბობს რომ სთხოვს ევროპას არ მიატოვოს ქვეყანა რომ ხალხს დაუდგეს გვერდით ხალხის არჩევანს პატივის წეს და ასე შეგიძლიათ ვინმე და პარლამენტის დარბაზშიც თქვა ამ ანტიევროპული იმპიჩმენტის მიუხედავად საქართველოს მხარი უნდა დაუჭირონ. ამას ახლა აგიხსნით უბრალოდ დავამთავრებ ამ პასაჟს. თქვენ თუ გახსენდებათ თქვენი საკუთარი ცხოვრებიდან ერთი მაგალითი, როდესაც ვინმე დაარწმუნეთ იმაში, რის თვითონ არ გჯეროდათ ბოლომდე. როდესაც თავრობამ დაინახა, რომ მას თვითონ არ გჯეროდა საქართველო იმსახურებდა დღეს და უპირობოდ კანდიდატის სტატუსს, აღარ მისცა თანხმობა ვიზიტებზე და ამას ჰქონდა თავისი ლოგიკა და ეს ლოგიკა ბატონ ირაკლი კობახიძემ ახსნა სასამართლოშიც და კიდევ უფრო ამომწურავად ახსნა პარლამენტში პოლიტიკურ განზომილებაში და მე ვფიქრობ რომ თითოეული სიტყვა რაც პარტიის თავმჯდომარემ იქ თქვა იყო აბსოლუტურად არგუმენტირებული და მე მგონი ეს გამოსვლა თავისთავად უკვე ამომწურავი იყო ამ საკითხზე. ეხლა რა შეეხება ამ პროპაგანდას? მოდით ერთი ხაზი გავალოთ. აქეთ ჩამოწეროთ ერთი რა გააკეთა ამ ხალხმა, ვინ ჩვენ გვადანაშაულებს რაღაცა პრორუსობაში და რუსული საქმის კეთებაში. ეს ხო უსინდისობაა უბრალოდ, რომ ქართული ოცნება და ჩვენი ხელისუფლება დაადანაშაულო რუსული საქმის კეთებაში. მოდი ჩამოთვალოთ ახლა, ვისთან დგას ქალბატონი პრეზიდენტი? ვისთან დგას და ვის ბრალდებას იმეორებს? ქართლის პრეზიდენტი ნაცმოძრაობის ფლანგზეა ახლა? რა თქმა უნდა, ჩემთვის მას დარჩა ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ლეგიტიმაცია. რა თქმა უნდა, ის რჩება პრეზიდენტის თანამდებობაზე, თუმცა რა თქმა უნდა, პოლიტიკური ლეგიტიმაცია დღეს მას აქვს ყველაზე დაბალი, რაც კი ქონია პრეზიდენტობის პერიოდში. ყველაზე დაბალი, იმიტომ რომ მან პრაქტიკულად გადადგა ნაბიჯები, რომელსაც დააზიანა ჩვენი ქვეყნის ინტერესები, დაარღვია კონსტიტუცია, გახდა იმპიჩმენტის სუბიექტი და სასამართლომ ისწნო კონსტიტუციის დამრღვევად. რაოდენ სამწუხაროც არ უნდა იყოს ეს ჩვენთვის, როგორც მოქალაქეებისთვის, იმდენად ნათელია, რომ ეს დარღვევა მოხდა. და ძალიან ცუდია ეს, რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის, მაგრამ მერწმუნეთ, ბევრად უფრო უარესი იქნებოდა ქვეყნისთვის ამ ყველაფრის იგნორირება და ამაზე თვალის დახუჭვა, იმიტომ რომ ხვალ და ზე ეს რა შედეგს მოიტანს პრეზიდენტის ქცევის თვალსაზრისით? ეს არის მთავარი კითხვა. თქვენ ჯერათ რომ ის შეიძლება პროგრესია გავარკვიოთ ჯერ. ვის ბრალდებებს იმეორებს ქალბატონი პრეზიდენტი? ვის ბრალდებებს იმეორებს? ნახეთ, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის რომლის პერიოდშიც თუ რამე გახსენდებათ ინსტიტუციური წინსვლა ევროკავშირთან მიმართებით, მითხარით და მე უბრალოდ მოვიწონებ ამ ყველაფერს და მადლობასაც გადავიხდი მან. მე არ მახსენდება რაიმე წინსვლა, აღიარებული წინსვლა ევროინტეგრაციის მიმართულებით კოლექტიური ნაცმოძრაობის მართლობის დროს. პირიქით, ადამიანის უფლებები უმძიმესი დარღვევები იყო და სტრასბურგის სასამართლომ ეს დაადასტურა. მედია აქ თქვენს ტელევიზიაში იყო რეიდი და ჟურნალისტები იყვნენ ციხეში თავისუფალი აზრის გამოხატვის გამო. ტერორში იყო ბიზნესი, ხალხი ღამით დადიოდა პროკურატურაში და საკუთარი შობლების დატოვებული თავის შექმნილ ბიზნესებს ჩუქნიდა სახელმწიფოს. პოლიტიკოსები იყვნენ ციხეში ასობით ადამიანი, იყო წამება და ადამიანების დამცირება და იყო აბსოლუტური მონოპოლია ძალაუფლებაზე.
Anu, ეს არის ზუსტად anti-europoli საქმე. Anti-europoli საქმე. Opoziției gunchi, mutamașe președinte. Meorem care să ramoc. Anu, am ascuns elementarul samartilianu băci. Președinte. Unda ichos magalitis mimtemi. Anu, țoeni martolobis pirobebși. Sacartolom, xeli muatela Europa stă nasusilebis xalșeculebas. Migo uvizo regimi, mimos uvizo mimos regimi. Migo tavisupali vajrobis xalșeculeba. Sacartolos mie nicia europoli perspectiva. Sacartolos și n-a găsit acum de samistro gata Europolis tânăbari parteneri. Anu Europomat cuvârul Sacartolos caos Europoli poliția. Justiție samistro gata Eurojustice tânăbari parteneri. Anu Europis justiție susțeam cuvârul Sacartolos ax Europoli. Justiție sistemă. Poliția. Poziția, da, șeicul a argumentat, da, usamartlot, da, este critica, are absolut subiectul. Ahla, rasa, რეალური გახადა საქართველოს ევროპული ინტეგრაციაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი. Ეს არის კანდიდატის სტატუსი, რასაც შემდეგ პერსპექტივაში მოყვება მოლაპარაკებების გახსნა და მოლაპარაკებების გახსნას მოყვება გაწევრიანება. Ეს არის, რა თქმა უნდა, წლების განმავლობაში გასავლელი გზა, მაგრამ საქართველო ამ გზაზე მიდის წინ. Დღეს ეს შანსები არის გაზრდილი ყველაზე მეტად. Rați copilă, dar magali albatovi, ce nu mi-au irept de kemberși, candidati statusul, cu bevrinișani, rați amaze, mi-au titeps, Rogurski este dainaha, radicalma opoziția, piroeli, cecli gaxna zustat, colectul urma nasmozrauba, misini dadiodnin, telic ali zgamaloba și eurodereprepneși, halsarți munobdeno armicet, sakartos, candidati statusi, didi argumente bearkona, teric sambobnero, arcenul psawagep, kideu pro. Samarț Huinot, Vidreț, Inarcevne, Președinte, აიღოს მესაკუთრეობა საქართველოს კანდიდატის სტატუსზე. Ანუ თქვენ გინახოთ სამი ქართული ოსმის რომელიმე ლიდერს ეთქვას, რომ ეს ჩემი დამსახურებაა, თქვენ კი მიშლით ხელს, მაგრამ მე მაინც მოუტან ამ ქვეყანას კანდიდატის სტატუსს. Რა საჭიროა ესეთი ხმამაღალი განცხადებები, მით უმეტეს, როდესაც იცი, რომ შენ პრეზიდენტს არ გაქვს არც კონსტიტუციით მონიჭებული უფლებამოსილება საგარეო პოლიტიკის განხორციელებაზე და თან ძალიან კარგად იცი, რომ სამ საქმის უდიდესი ნაწილი ის გაგრძელება როგორ იქნება. Ამ საქმის უდიდესი ნაწილი შეასრულა სწორედ თავრობამ ხალხის მხარდაჭერით. Თავრობამ და პარლამენტმა გააკეთეს ძირითადი საქმე ევროინტეგრაციის რეფორმებში. Ყველაფერი, აი ნებისმიერი პუნქტი ამოიღეთ, ან გააკეთა თავრობამ, ან გააკეთა პარლამენტმა საზოგადოების მხარდაჭერით. პრეზიდენტს რაც ჰქონდა ფუნქცია, რაც შეეძლო გაეკეთებინა, ეს იყო ერთადერთი, რომ ჩამოსულიყო თქვენთან და თქვენთან ევროპაში და აბსოლუტურად მტკიცედ ეთქვა ის, რაც ჩვენმა ნამდვილმა მეგობრებმა ევროპაში თქვეს მტკიცედ, რომ საქართველო დღეს და უპირობოდ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და ბევრმა ისის თქვა, რომ ერთი წლის წინაც იმსახურებდა საქართველოს კანდიდატის სტატუსს და ამ ფონზე, როდესაც ჩვენი არჩეული პრეზიდენტი ევროპელებს ეუბნება, რომ ქვეყანა არ იმსახურებს და სამართლიანი უარი იყო ნათქვამი და მე ეუბნება, რომ ფორმალურად ასრულებს ხელისუფლებაო, ანუ ხელისუფლება თქვენ გატყუებთო, ამას როცა ეუბნება, ეს ბუნებრივია, ვეღარ იქნება საქართველოს ინტერესების სრულფასოვანი და გულწრფელი დაცვა და წარმოქმნა. Რა მოხდება მომავალში? მომავალში არის ერთი წელი დარჩენილი. პრეზიდენტს უკიდურესად დაბალი პოლიტიკური ლეგიტიმაცია აქვს დარჩენილი იმპიჩმენტის მერე და იმპიჩმენტსო თავიდანვე კიდევ უფრო მძიმე ამბავია, რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ის ცნო კონსტიტუციის დამღვევად, რაც ვიმეორებ.
ჩვენთვის მოქალაქეებისთვის, ნებისმიერი მოქალაქის, როგორც მოქალაქისთვის, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ასევე ჩვენთვის პოლიტიკოსებისთვის ეს იყო პრინციპული საქმე და პრინციპული საკითხი, რომ კონსტიტუციის იგნორირება არ დარჩეს პოლიტიკური და სამართლებრივი რეაგირების გარეშე. მაგრამ თუ პრეზიდენტი აგრძელებს მსგავსი ტიპის ვიზიტებს, ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ იქნება რა პოზიცია აქვს ქართულ სამართლებში? Ან თეორიულად ეს იწვევს ახალ იმპიჩმენტს, თუმცა იმპიჩმენტი არის პოლიტიკური გადაწყვეტილების საკითხი, რამდენად ჩვენ იმპიჩმენტს გამოვიყენებთ შემდეგშიც იგივე ტიპის დარღვევაზე, ეს არის განსჯის საგანი პოლიტიკური გადაწყვეტილების საკითხი. ანუ არაფერის რომ არ გამოვიყენოთ ამ წუთას ჩვენი მთავარი საზრუნავი არის საქართველოს მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ჩვენ ჩავატაროთ მომდევნო დემოკრატიული სუფთა გამჭვირვალე არჩევნები. ამ სამართლებრივი პასუხისმგებლობის შესახებ, რომ სასამართლოს გადაწყვეტილების იგნორირება შეიძლება გახდეს ეს ცალკე საკითხია, დღეს მოვისმინეთ უსინდისო სპეკულაციები ოპოზიციის მხრიდან, რომ თითქოს ისე შეფუთეს, რომ ქართული ოსმა ემუქრება პრეზიდენტსო სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობით და აძლევს მითითებას მართლმსაჯულების სისტემასო ამასთან დაკავშირებით. ეს ხო უბრალოდ ხალხის მოტყუება? რა მითითებას ხალხნო? წაიკითხეთ კანონი, წაიკითხეთ კონსტიტუცია, პირდაპირ წერია ის, რაც ჩვენი გუნდის ლიდერებმა უბრალოდ განუმარტეს საზოგადოებას. ანუ თუ შენ სასამართლოს გადაწყვეტილებას არასრულებ, ამას რა პასუხისმგებლობა მოყვება? ეს პირდაპირ წერია კანონში და ძალიან კარგად იციან ამ ხალხმა სადუნა წაიკითხონ, მაგრამ როგორც ჩემი შენ გითხარიოს პრინციპით, პრორუსებს პრორუსობა ჩვენ გვაბრალებენ, ისე ეგ კანონის ძალიან კარგად აქვს წაკითხული და ძალიან კარგად იციან რას რა პასუხისმგებლობა მოყვება. კანონი გასაგებია, მაგრამ შეიძლება ვიხილოთ პრეზიდენტი რომელდესაც დაიბარებენ მას პროკურატურაში. მისმინეთ ასეთ მომავალს თქვენ ხედავთ? ჩვენ გვაქვს ჩვენი პასუხისმგებლობა პარლამენტს და სადაც იყო ჩვენი პასუხისმგებლობა ჩვენ გადავდგით ნაბიჯები. თუ იქნება სხვა პასუხისმგებლობის საკითხი, ამაზე არიან პასუხისმგებელი სხვა ინსტიტუტები. ეს გასაგებია, მაგრამ თქვენ პროგნოზირებთ ასე? ჩვენ ვერ დავიწყებთ ამ პროცესს, მაგრამ მე გეუბნებით, რომ კანონში ეს ყველაფერი არის ნათლად გაწერილი და იმ ოპოზიციამ, პრეზიდენტის დამცველმა რადიკალებმა, ძალიან კარგად უნდა იცოდნენ რა ხდება კონსტიტუციის ახალ დარღვევაში, ანუ იგივე რომ გაიმეოროს, აი თქვენ მკითხეთ, ეგეც გაწერილია კანონში, რა შეიძლება მოხდეს და თუ სასამართლოს გადაწყვეტილებას არასრულებს, ესეც გაწერილია კანონში, შეუძლია ნებისმიერს ეს ყველაფერი წაიკითხოს. კი არა და წაკითხული აქვს ძალიან კარგად და იციან ყველაფერი. უბრალოდ მათ ჭირდებათ ეს რიტორიკა, ეს არის უბრალოდ დეზინფორმაცია. დღეს სახელმწიფო საბჭოების სამსახურმა წარადგინა ანგარიში, სამსახურის ხელმძღვანელმა ბატონმა გრიგოლი ლუაშმა წარადგინა ანგარიში პარლამენტში და ერთ-ერთი სხვათაშორის მიმართულება, სადაც სერიოზული რისკები არის მართული, სადაც სერიოზული სამუშაო გასცია სახელმწიფომ, არის ზუსტად დეზინფორმაცია და ჰიბრიდული ომი საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ. და ჰიბრიდული ომი სხვა არაფერია, თუ არა როცა იცი რა წერია კანონში და ლაპარაკობ სხვას, და როცა იცი რა სიმართლე რა არის და ატყუებ მთელ საზოგადოებას, მინდა რომ რაღაც დესტაბილიზაცია გამოიწვიო. სხვა მოტივი ამას უბრალოდ ვერ ექნება და ძალიან სამწუხაროა, რომ პრეზიდენტი ამ ყველაფერში ეხმარება რადიკალებს და ეს რეალურად გამოჩნდა, როდესაც მან ეს ბრალდებები, ეს განცხადებები გააკეთა, და საერთოდ პრეტენზიები წაუყენა საკუთარ ქვეყანას. ეგრე გამოდის, იმიტომ რომ შეიძლება სხვა თემა წინდა რომ მოვასწროთ, ეს არის ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ ევროკავშირის ანგარიში, სადაც საუბარია იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება ასრულებს კრიტერიუმებს, მაგრამ გასაკეთებელი არის კიდევ ბევრი. რამდენიმე რეკომენდაცია არის ჩამოთვლილი, სადაც ხაზგასმულია, რომ ზოგადად თავშესაფრის მაძიებელთა მეტი კონტროლია საჭირო, ზოგადად რეგულაციების მოწესრიგება, ჰარმონიზაცია ევროკავშირის შესაბამისი სტრუქტურების რეგულაციებთან და ასე შემდეგ. მთლიანობაში როგორ აფასებთ ხელისუფლების მიერ გაწეულ სამუშაოს და რეკომენდაციების შესრულების კუთხით რა პერსპექტივაა? მოკლედ, ამ ორ თვეში, ბოლო ორ თვეში იყო მინიმუმ სამი საერთაშორისო შეფასება, სადაც საქართველოს პროგრესი არის დადებითად შეფასებული. ეს იყო ბიუჯეტთან მიმართებით, ეს იყო კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით და ახლა ეს არის ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით. ეს ხალხი სად არის? ანუ რამე კომენტარი გინახავთ ამ საკითხებზე? ამ ოპოზიციის მხრიდან, ანუ ხმამაღალი ადამიანების მხრიდან, რომელს ხმამაღალა აკრიტიკებენ თავის ქვეყანას. ჩუმად არიან.
Chuma darian, nu mi-ți arăt. Uvralt cine am de găbat chuma de ses coloperi, mat vralde be. Dar nu am băbino. Care gana ce am? Ai șehele tu vralt. Rogori mat coara, dar upasu xisgeblo radicaluri opoziția. Aus parlament și sacartelos. Năhet. Anu xal sarț unu bine. Telis el zgamalo bășiro. Care gana ucan ucan mi disu. Ce am oișalau? Economica gana de gurdau. Sacartelos dașor da. Europa su gagarib da care gana o. Da. Agar ერთი კურსი პარლამენტში მოვიდნენ და რიხიანად ვრჯელობდნენ გაზრდილი ბიუჯეტი რაში უნდა დახარჯოს ქვეყანამ. Მე მათ დაუსვი კითხვები. Თუ ყველაფერი უკან მიდის, თუ ქვეყანა ჩამოიქცა და განადგურდა, მაშინ როგორ არის თქვენ, ანუ ჯერ როგორ გჯერათ რომ ბიუჯეტი გაიზარდა, როგორ ხსნით რომ ბიუჯეტი გაიზარდა და მე არ გცხვენიათ რომ მოდიხართ აქ და ეს ბიუჯეტი რაში დავხარჯოთ მაგაზე საერთოდ რომ ჟელობთ, არ გცხვენიათ ამის ხო და ხმა ვერა მოიღეს. Მე პასუხი არ მომისმენია, მაგრამ სახეზე კი უყურებდი მათ რეაქციებს. Ეხლა ამბობენ იგივეს, რომ თითქოს საქართველოს დაშორდა ევროპას, საქართველო არასრულებს ევროპის მოთხოვნებს და აგერ ევროპული ანგარიში გამოდის და სადაც ნათქვამია, რომ საქართველოს ჯამში, ზუსტად ეს წერია, ჯამში ასრულებს ვიზა ლიბერალიზაციის მოთხოვნებს. Თუმცა რეკომენდაციების ნაწილიც არის. 6 რეკომენდაცია, რომელიც რა წერია იქ და რას უკავშირდება კიდე ეს თემა? ძალიან მნიშვნელოვანი კავშირი არის მან ერთი ისევ რადიკალური ოპოზიციის ბრალდებებთან. Ანუ ამ ანგარიში წერია რა, რომ რეადმისიის მიმართულებით საქართველოს კარგად მუშაობსო. Წერია რომ პოლიციის ატაშეებიო 10-ზე მეტ ქვეყანაში საქართველოს გამოაგზავნაო და კარგი თანამშრომლობა გვაქვს მათთანო. Წერია რომ საქართველოს დოკუმენტები ან პასპორტიო უსაფრთხოებით უფრო მაღალი დონის არის და სწორად კონტროლდებაო და წერია რომ სამსახურები საზღვარი საბაჟო მუშაობენ დღეს ბევრად უფრო ძლიერად და ბევრად უფრო კომპეტენტურად ვიდრე წარსულშიო. Წერია ასევე რეკომენდაციები, რა თქმა უნდა, და ეს რეკომენდაციები ჩვენ რაღაც ალერგია კი არა, ალერგია ამ ადამიანების რიცხვის შენიშნებს და რეკომენდაციებს. Ასე წერია რომ ის რომ 81% არის იმ ადამიანთა რიცხვი გაზრდილი, ვინც თავშესაფარს ითხოვს, რომ ახალი ანტიკორუფციული სტრატეგია მისაღები და შესაბამისად დაუსაბუთებელი განცხადებების მოგვარების პრობლემა მიგრანტებთან დაკავშირებით. Ჩვენ გვაქვს ამაზე, კონკრეტული საქმიანი წინადადებები ჩვენს პარტნიორებთან. Რამდენიმე ქვეყანასთან ეს თემა უკვე გასწორებულია. Იგივე რეადმისის მიმართულებას, თავშესაფრის განხილვის საკითხის და საპოლიციო თანამშრომლობას შეიძლება იგივე მოდელი გადავიღოთ სხვა ქვეყნებთანაც. Ეს არამხოლოდ ჩვენზეა, მათზეც არის დამოკიდებული. Ეხლა რაც შეეხება თავშესაფრის მაძიებლებს თუ ნაკადებს, მიგრაციის ნაკადებს, ნებისმიერი ქვეყანა რო აიღოთ, რომელსაც მისცეს ვიზა ლიბერალიზაცია ევროკავშირმა, ვიზა ლიბერალიზაცია ყველა ქვეყანას, თავიდან მაინც და ზოგიერთებს ახლაც აქვს მიგრაციის სალდო მაღალი. Ანუ ხალხი დღესაც ჩვენზე განვითარებული ქვეყნებიდან, დღესაც მინისტრაფის ევროპის უფრო განვითარებული ქვეყნებისკენ, სხვათაშორის რა. Და ეს ახლა თქვენ ხო არ გონიათ, რომ არ იციან ის იმ ხალხმა, ვინც ჩვენ გვაკრიტიკებენ? Ძალიან კარგად იციან. Მე თქვენ დაგიტოვებ დღეს ცხრილს, სადაც ჩანს მიგრაციის მაჩვენებლები ბოლო 20-21 წლის განმავლობაში. Ანუ რამდენი ადამიანი ტოვებდა ქვეყანას და რამდენი ბრუნდებოდა. Და მინდა აქვე გითხრათ, რომ ქვეყანა ზუსტად ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების დროს დატოვა წელიწადში რეკორდულმა რაოდენობამ ჩვენი მოქალაქეების. რეკორდულმა, მაგაზე მეტი არ არის ამ 21 წლის განმავლობაში. Და ერთადერთი დადებითი სალდო, ერთადერთი ამ ცხრილში, როცა მეტი დაბრუნდა ვიდრე გავიდა, არის ქართული ოცნების პერიოდში. მაგრამ მაინც ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს არ არის პრობლემა. Რა თქმა უნდა, ემიგრაციაში მყოფი თითოეული ქართველი გვინდა რომ დაბრუნდეს და გვინდა რომ ოჯახები, რომელიც წავიდნენ უკეთესი ცხოვრების საძიებლად, გვინდა რომ დაბრუნდნენ ამ ქვეყანაში. მაგას ვინ უარყოფს? მაგრამ თქვენ არ უნდა გავიწყებათ ერთადერთი, მთავარი ამბავი. წინა ხელისუფლების დროს რო უვიზო რეჟიმი ქონოდა საქართველოს, დამიჯერეთ ამ ქვეყანაში უბრალოდ შუქის ჩამქრობი არ დარჩებოდა. არათუ ვიმჟელებდით სალდოებზე მეტი გავით თუ მეტი შემოვიდა. შუქის ჩამქრობი არ დარჩებოდა, იმდენი ხალხი წავიდოდა, მაგრამ ჩვენ უკეთესი მაჩვენებები გვაქვს ვიზა ლიბერალიზაციის პირობებშიც კი, როდესაც მოძრაობა არის ევროპასთან თავისუფლად. არჩილ ქალაქვაძე პარლამენტის ვიცესპიკერი იყო ჩვენი სტუმარი, ვემშვიდობებით მას. Ჩვენ განვაგზობთ პირდაპირ ეთერს, ახლა უნდა მიმოვიხილოთ ვითარება ისრაელში, ბოლო ცნობები ასეთია.
Israelis თავდაცვის ministrma, განაცხადა რომ ღაზაში მალე დაიწყება სახმელეთო ოპერაცია. Ახლა კი ისრაელიდან უნდა შემოგვიერთეს ჟურნალისტი ილანა ჯანაშვილი, რომელთან ერთადაც უნდა ვისაუბროთ თუ რა მდგომარეობა არის ბოლო მონაცემებით, გრძელდება თუ არა საომარი ვითარება და Zogadat Rogoriama Monacemebia, ახსანიშნავია ისიც, რომ გუშინ იმყოფებოდა პრეზიდენტი ბაიდენი ღაზას სექტორში, უკაცრავად ისრაელში, თელავივში და მან ღაზას სექტორთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი განცხადებები გააკეთა, მათ შორის საუბარია იმაზე, რომ ეგვიპტიდან ჰუმანიტარული დახმარება შევა ღაზას სექტორში. ილანას მივესალმები, რომ უგვიყვე ბოლო მონაცემები როგორია? Მოგესალმებით. Germanis kanclerის და Amerikis prezidentis შემდგომ დღეს Israelში ჩამოვიდა დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი. Მან ჩამოფრენისთანავე განაცხადა, რომ მისთვის მნიშვნელოვანი იყო Israelში ჩამოსვლა, რათა დიდი ბრიტანეთის გვერდით დგომა და მხარდაჭერა ეჩვენებინა Israelისთვის. Ასევე მან ისაუბრა Israelis prezidentan da premier-ministra shekhvedris dros imaze rom Israels ara mkholod aks upleba mshvidoba daabrunos tavis kveqanashi aramet igi valdebulia gaaketos ese man khazi gausva imas rom zalyan kmaqopilia rom Israelis sakhmtsipo mousmina prezident Bidenis rchevas da nebadarto Egiptidan humanitaruli dakhmareba shesuliqo Gaza sektorshi tu rodi sheva humanitaruli dakhmareba Gaza sektorshi jer aris tsnobili saubari midis rom იგი შემდეგი კვირის დასაწყისში შევა, მაგრამ ისრაელის სახელმწიფო ნათლად აღნიშნა, რა ტერიტორიაზე არის ნებადართული ჰუმანიტარული დახმარების შესვლა, რათა იგი მივიდეს მშვიდობიან მოსახლეობასთან და არა ტერორისტულ დაჯგუფება ჰამასთან. Humanitarul dakhmarebis shetana aris shesadzrebeli Egiptidan Gazas sektoris samkhretit. Israelis ჯარმა განაცხადა იმ შემთხვევაში, თუ ჰუმანიტარული დახმარება გადალახავს იმ ზღვარს, სადაც არის უკვე ტერორისტული დაჯგუფება ხამასი, ისინი წერტილოვნად ჰაეროვანი იერიშით გაანადგურებენ მთლიან ჰუმანიტარულ დახმარებას. ამ დროისთვის ცნობილია, რომ ღაზას სექტორის ჩრდილოეთიდან სამხრეთით უკვე 7000 დევნილი გადავიდა. მათ მანაწილმა განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, თუ ტერორისტული დაჯგუფება ხამასი არ იქნება განადგურებული ქალაქ ღაზაში და მის მიმდებარე ტერიტორიაში, ისინი არაპირებენ თავის სახლებში დაბრუნებას. ამ დროისთვის გაურკვეველია, თუ რა ბედი ეწვევა 400000-ზე მშვიდობიან მოსახლეს, რომლის მიღებაზეც უარი განაცხადა ეგვიპტემ და იორდანიამ. ეგვიპტის პრეზიდენტმა ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ მას ეშინია მშვიდობიანი მოსახლეობის ეგვიპტეში შეშვება, რადგან არის იმის საშიშროება, რომ ეგვიპტეც გადაიქცევა ტერორის წერტილად და მას ეს არ სურს. მან ისრაელს შესთავაზა, რომ მიიღოს 400000 დევნილი და დაასახლოს ტერიტორია ნეგევზე, რაზეც ისრაელის სახელმწიფოს ამ დროისთვის პასუხი არ გაუძია. ილანა, ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები ღაზაში სახმელეთო ოპერაციის დაწყების თაობაზე. თუ დავაზუსტებთ, თავდაცვის მინისტრმა მიმართა სამხედრო მოსამსახურებს და უთხრა, რომ მალე ისინი შევლენ ჰამასის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. როდის შეიძლება ეს მოხდეს? რამე განცხადებები თუ კეთდება ამის თაობაზე, ზუსტი დრო თუ არის ცნობილი და რაზეა დამოკიდებული საბოლოოდ გადაწყვეტილების მიღება? Ra ertkuriani shesvenebis shemdgom ganakhlda saubari sakhmeleto tigaza sektorshi shesvlaze zusti dro ar aris tsnobili da rom tsiqos tsnobili amas tsinastar presas da medias ar gaatsnoben adgan am informatsiam ar miagtsios Hamasis terroristul dajgupebamde chventvis rats gakhda tsnobili dges premier-ministri Benjamin Netanyahu imqopeboda Gaza sektoris sazgvartan da igi shekhvda jariskatsebs mat utkhra rom tliani Israelis mokhalakheebit ganan mat ukan da isini autsile გაიმარჯვებენ ამ ომში. ასევე მიდის საუბარი იმაზე, რომ რამდენიმე დღეში ან შეიძლება დღესვე ან ხვალვე შევიდეს ხმელეთით ჯარი და ისინი აუცილებლად შევდნენ. ზუსტი ინფორმაცია თუ როდის მოხდება ეს არ გვაქვს, მაგრამ არის ინფორმაცია, რომ ისრაელის ჯარი გადის ყველანაირ მომზადებას იმისთვის, რომ ხმელეთით შევიდეს ღაზას სექტორზე. ილანა, ასევე რომ მოგვიყვე ზოგადი მდგომარეობის თაობაზე, ერთის მხრივ გასაგებია ეს ოფიციალური განცხადებები და ზოგადი ვითარება, მაგრამ მაყურებელს დარწმუნებული ვარ, ძალიან აინტერესებს დღეს როგორი იყო თუნდაც თქვენი ერთი დღე ისრაელში. რამდენად ხშირი იყო დაბომბები ჰამასის მხრიდან? რა ხდებოდა? ზოგადად მოუყევი მაყურებელს.
Da, bombebi, gardzel, da, Hamas, sunt hridan, dres, hirat, gaisma, sahairo, gangașis, hma, telau, și da, mizgordit, kalakep, și asa, gaisma, sam, hretit, da, vitare, ba, dres, ola zemet, da, izaba, cu ani, știloetit, odstad zemet, Irak, et ai, ogamoșobuli, Libanis, Libanii, dan, Israeli, smimartulebit, razet, Hamas, mok, ai, opascuis, gebloba, Israeli, sahairo, jari, androistris, ibrzuis, rogorts, Liban, și asa, gaza sector, și Samant opus, Gaza sectorul Samant opus, momhtari situații este gamo, israelisi, respic, eristus, nișnelonie, hazigai, este un impact strom, israelisi, sahairo, jarit, ert, ilovnatat, art, aus, rogorț, hamasi, sasebe, hizbalas, ștabeps, libanși, da, Gaza sectorul și ola pedat trem de ganat gurda, aris, holodam, holod, terorist, ert, ilic, nebaes, matiopi, sebi, tu adgile, bisați, sinii, nahamen, da, et, epsan, schwa, iarah. Am dreptis ganovăși, ჩვენ arăi tragicul istoria, movis minet, taupuli Adamiane, bisogia, histeură, bisesahebda, asebe vicitrom, șen, șehti, paus, romelc, taubelta, romelc, ahla, globs, misiu, ogia, histeură, psai, rașe, gidzlia, guitra, mistaubaze. Bavșii aris gadarčenili sastavlat, radca misim tliani ojahi iho, chatsxrelili ojahshi, igi gadarčam kholod imitom rom sarbenat gavida ramdenime tsotit adre da rodesac gaigo rom isrodnen da ragats areuloba iceboda, qualaze akhlo mezoblis sakhshi shevida da kholod amiti gadaurcha, isini tskhovrobnen kibuts nakhal osshi, bavši gadmoqvanilia dghesdgheobit im khalakshi sadats chven mimqopebit reshornetsionshi, es iqo ert-erti qvelaze mdzime scenebi uqurebde, rogor emshvidobeba 12 tsilis bavši tavis mshobleps da urdas, იგი უნდა რამდენიმე თვეში იგი გახდება 13 წლის და ებრაული რელიგიით ეს ძალიან მნიშვნელოვანი თარიღია ისინი ემზადებოდნენ იმისთვის რომ აღენიშნათ მისთვის დაბადების დღე და მას მოუწევს დეიდასთან და ბიძასთან აღნიშნოს არ ქვია ამას განადგურებულია მის სახელს სპეციალურად არავცელებენ მედიაში ცნობილი არის ის რომ მამამისი იყო ერთ-ერთი ცნობილი გაზეთის ისრაელ აიომის ფოტორეპორტერი იგი იყო პირველი ფოტორეპორტერი რომელიც ყოველთვის მიდიოდა ცხელხაზზე და რათა ინფორმაცია მიენიჭებინა მაყურებლისთვის და მკითხველთათვის ამ ბავშვის ისტორია ერთ-ერთი არის იმ მრავალთა ისტორიიდანაც დღესდღეობით გვესმის არიან ოჯახები რომლებიც მთლიანად გაქრნენ და უბრალოდ არავინ არ იყო ვისაც შეეძლო მათი დაკრძალვის ორგანიზება და ან სახელმწიფო მაიყო საკუთარ თავზე ან მათმა ახლობლებმა ამ ხრივ ვითარება ისე მძიმეა იმასაც თუ გავითვალისწინებთ რომ ზოგი გვამისთი და სახიჩრებულია მათი ამოცნობა რამდენიმე დღის განმავლობაში ვერ ხდება ეს გლოვა გრძელდება ყოველდღიურად და ყოველდღიურად ერთი და იგივე მეორდება და ძალიან ბევრი მძიმე ისტორია გვესმის დღეების განმავლობაში. დიდი მადლობა ილანა, მართლაც ჩვენთვის ყველასთვის უმძიმესი ამ თემებზე საუბარ და მადლობა რომ გვაწვდი ინფორმაციას. ილანა ჯანაშვილი ისრაელიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ახლა კი ჩვენ ჩაგვერთვება ადამიანი გიორგი მიქელაძე, რომელიც დაიბადა საქართველოში, მაგრამ უკვე მრავალი წელია ცხოვრობს ისრაელში და ახლა გულშემატკივრობს ხადია თავის მეორე სამშობლოს. ის მოგვიყვება თუ როგორია ცხოვრება ომის პირობებში. გიორგი, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ დაგვთამთ ამ ჩართვაზე. Მოდით მოგვიყევით სათხართ როგორ ატარებთ აი ამ დღეებს მას შემდეგ რაც ეს ომი დაიწყო რა საქმიანობთ და როგორ ეხმარებით ასე ვთქვით ისიც შეგიძლიათ არმიას და დაშავებულ მოქალაქეებს ჯერ მოგესალმებით ყველას მთელს ეს საქართველოს აქეთ ცუდი მდგომარეობა იმიტომ რომ გაოცებულები არიან დღემდე ყველა ვერავინ ვერ ხვდება ჯერ საიდან მოხდა და ესეთი ცუდი ამბავი თავზე როგორ დაგვატყდა. მე აქეთ იმის გარდა რომ ვიხდი ჯარს და 45 წლამდე მე ჩემს საქმეს ვაკეთებ ისი თქმაც აქ არ შემიძლია. Magis garda kid daudivar jaris katsebtan da ritits shemizlia imiti vekhmarebi tu jaris temepshi tu chamas da maseti ragatsebi panikats ikneba ukve khalki chota panikashit shedis chemi azrit
Ho, Gheorghe, romogui, ai rași gamoi, ha, ai zogat imdgo mare, badam, e nebis ganz hovel, anu hovel, triuroba, roguri, e tkence, ha, nagniște troș, adam e nebis nacel și grznoba, panic, ai rași gamoi, ha, ai scolopedia, zogat, adam e nebis ganz hovel, roguri, ahla, Israel și. Sada scoți hovel, schade, e sa ambavi romogui. Rași gamoi hate bata, ce mi-a zis, mași gamoi hate baroc, ucași upro. Upro, scheda, upro, harhi argamu disgaret, upro, sahši arian, ceketi lebi. Scheda, upro, magazie bi, tariel de ba upro, da, harhi, sahši apelam zade bașia. Din nou, pro care tarau în ergamul de stare, tot și și zgamul. Domnul. Randena Dusaptua, Gada Adgileba, Chuen Vicitrom, Ganga și Signal, Hira Dirtueba, Aris Sahairo, Taudas Mis, Saptre, Es, Ola Kalak, Zurcel, Debatu, Aris Metna Kleba, Dusaptua Adgilebi, Sadat, Daușes, Sishim, Sarvadamien, Pizikura, Dașev, Debar, Arsebops. Ra aris ici, dreși se tîndruaro, elam care aris și și scuiesc. Emi tomro tăuidan gamua cu agnesilor Gaza sectoritan, 8 kilometri am de vinsa, cu elani unda hirunen mizad. Saumar gomareoba gamuțe de tăcade buli 8 kilometri am de. Eg nici nausro, 8 km am de vința, cu el în unda hirunen mzat, egari scoli sunt hriv, scola gau cme bulis tavla, de ce ne-ți baseva, ce nu ați da, lobit, stamuci dan, tot stamuci dat, kilometri am de dașorebit, treci da, lobit, am chiar samjer guapsire na chanu copila este biro cuți jerico. Ce am vorbit noi cu întân aram agram. Sășișii zona ucoen telise este Israelia. Da, Gheorghe, acela zâlin artulia vitare bădera, îmi prognozis că câte ba alba ce uzlebeli amagram. Ce am văzut Trump, ce am avut de șerte bulistate bis președinte, britanetis premieri, scuali derebi. Ai, musacle obașa acusi me dirom malem șui do bădat ge bădă. Este problema, mă guarde bătu. Ai rogol picrop tău mi dit chans gărdel de bam. Rar, și se timp gomareoba, aravisar axos, se timp gomareoba. Da, magiton, veravin, ver picrops, aravisar ax, azri, ramoh de baro, gormoh de ba, imitorom, și se tiragacevi, mohda, am echt cu irașiro, saltot, azra, tot. Tot azrata țar mogut gine budaro, efecti ragat sa șeid le budaro, m-am dariho. Aserom dresu cu echal sa agara plis, agara reșiniat, huela plis molodin și uart, dar auzi. Ca să gândim, Madloba Gheorghi, Gheorghi Michaladze Gvertoeboda, Israelidan, Kalaki Lodinar, omes de ahlovit, samus dat kilometri stașere, tebărăm, schaza sectoridan. Ახლა კი რეკლამა იმედი ლაივში დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. Ყურებდით იმედი ლაივს, დაგიბრუნდებით კვირის ბოლოს, ვისაუბრებთ მთავარ პოლიტიკურ თემებზე. Და მადლობა რომ გვიყურებთ.